Κάθε να νόλει την ολική σκουά τη. Μαγάλη πασή. Σαντζάρι Μοζιντάκ. Μαντά, ο Τσιμπέρα. Μαντάριχη. Επί την ολή Ισμαήλ Κουσταλτσί. Κατάνε την γόλη Αουτόρι. Πάσκι τσέντρα ο Βενσόλη. Δυναμωσή. Επί την ολή τσότα τα ίδια. Τσότα και κάρκα τα ίδια. Με διά σε κουβαδάν κόλμα. Μαγράμ τάιμι Μάιντ Ουγολοκ. Αρδασούλδα. Ράτσι μισά σαν τελεία. Έχω κάνει ο Ρεβίτσι Κοντζάλιαν. Κάρκι κατά τσέντρα. Ուրտի չմենց նախեվարձ է, ագ մարձկեն ապրտիդան ստիվոբեն, ագ շուտի նոմերի լևի հանսենի գախվալ տկվալավ, սետուրից է, որի շուտի նոմրիս պայեքրովա չաց, ոտա սաճարի մշի, դա էս ռամողթա ավտոգոլի, ավտոգոլի մի վիղեց, გამხნევება ახალგაზრდა მაკედონიელ მცველს, ნუ ხდება ხოლმე მსგავსი რაღაცეები ფეხბურთში, არაუშავს. ეხლა მთავარია შეძლონ კვლავ უპირატესობის მოპოვება დინამოს ფეხბურთელებმა. ეგ ჩისკო მარჯვენა ფრთაზე შეიძლება ახსახიბათო მომენტი შეიქმნას. განჯო ჯაბადოელი დაკვრა და ორიგები. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. აი რაღაც საუბრობდი თუ რამოდენიმე სამი დაშჭირდა დინამოს იმისათვის, რათა კიდევ ერთი გოლი გაეტანა სტრეიმურის კარში. ძალიან კარგი, რომ ასე მოხდა პირველ რიგში ეს დარკო კრიშიჩის სასიკეთოდ მოხდა, იმიტომ რომ მსგავსი სახის შეხვედრებში, როდესაც ხდება მსგავსი რაღაცეები, უფრო ფსიქოლოგიურად ხდებიან ხოლმე. ფეხბურთელები აი კარგი გადაცემა გააკეთა. სეთურიძემ შემდგომ შეცდა იქ ცოლი. ფეხბურთი საკმაოდ კარგად გამოიყურება ეს საერთოდ აფრიკის კონტინენტის წარმომადგენლებს. გრიგალაშვილი ნახოთ რა სიზამ შეიძლება დაყვა და არყა და სამიტეთი. ძალიან კარგი. ეკუთვნოდა გრიგალაშვილი გოლდორი, იმიტომ რომ საუკეთესო შორის საუკეთესოა ნამდვილად შემიძლია თქვა მას შემდეგ გამოვიდა მოედანზე. ყინვალები თამაშა ელგუჯა გრიგალაშვილმა, აუარა იქ მეტოქეს რამოდენიმე ერთდროულად გვერდი და არტყა შემდგომ მეგარიდან დაბალ მარჯვენა კუთხეში, აი ნახოთ კიდევ ერთხელ კარგად გაერთიანდა. ჯერ არ მოხვედრილა ყოველ შემთხვევაში და იმედი დავიტოვოთ რომ მოხდება. მერებაშვილი აქ დიდი ძალებით გადადიან დინამოელების შეტევაზე და ეგ კი გადაცემა გრიგალაშვილი ნახოთ რა სიზამს. დარტყმა და კიდევ ერთი გოლი 4-1. არანაირ დამარცხებას გამარეობა ჩისკო 4-1. ფილიზელები იგებენ. აი ის რაზეც საუბრობდით, ნუ 1 საათი სტრეიმორმა ითამაშა. ამ 1 საათს მანძილზე გალაშვილი მთელი თამაში განმავლობაში რადგან მე საუბრობდი, ეს ყველაფერი გოლად და საგოლე გადაცემად აქცია 2-წუთიან მონაკვეთში. აქ სახიფათო ვუო დაყმა და 6-1. 5-1 უკაცრავად. ძალიან კარგი. 6-ს იქნება, ენა მიიღო. ამაზე კარგი დებიუტი ამ ფეხბურთელისთვის წარმოუდგენელი იყო. სულ რაღაც 7-8 წუთის წინ შემოიყვანა იგი მოედანზე დუშან უხრინმა და მანაც თავის სადებიუტო შეხვედრაში გოლი გაიტანა, რასაც მთელი გული და სულით უოცავ კოდი უარავ ფეხბურთელს. კარგია. 5-1 ანგარიში პატრიკ ვუო გატანილი გოლის ავტორი. ნახოთ კიდევ ერთხელ მოიგეს იქ თბილისელებმა ორთაბრძოლა ხმალმა გადაგვარჩინა. აქ შეტევაში თბილისელები ვუოს მიმართულებით გადაცემა უნდა გაკეთდეს. გაკეთდა და ანგარიში გახდა 6-1 დუბლი. ჩვენი ვუო ძალიან კარგი, ძალიან კარგად ითამაშა პირველია აქ. კარგად გაერკვა სიტუაციაში, ნახეთ რა ნუ აბსოლუტურ უმრავლესობაში იყვნენ ხო დინამოს ფეხბურთელები. კარგი გადაცემა გაუკეთა და ასო ფეხზე ბურთი უოს და მასაც ახლა ცარიელ კარში ბურთი შეგორება ნამდვილად არ გასჭირო.